მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ოშო ძენ ტარო, ჩვენთვის საყვარელი ტარო, აი ესეთი, ნახეთ. ესე გამოიყურება ჩვენი ტარო. Da, ჩვენ ვისაუბრებთ ტაროსთან ასე თემაზე. Რა ჩანაფიქრი ქონდა, როცა შემოდიოდა თქვენ ცხოვრებაში? Რა ჩანაფიქრი აქვს ეხლა და რა ჩანაფიქრი ექნება მომავალში? Ტაროს რჩევა თქვენთვის ბოლოს. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ ხუთ შეკითხვას. ეს შეკითხვებია. Თანდათანობით გეტყვით რა შეკითხვებიც არის. Სქემის მიხედვით გავშლით ტაროს. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები. ესე იგი, ხუთ პოზიციად გაიშლება ტარო. ოშო ძენ ტარო თქვენთვის ხუთ პოზიციად. პირველი შეკითხვა. მეკითხებით ტაროს თქვენ და ის, როგორ ხედავთ თქვენ და მას. თქვენ და მას, როგორ ხედავთ თქვენ ორივეს. პირველი. მეორე, რას წარმოადგენს ის თქვენთვის? მესამე, თქვენ რას წარმოადგენთ მისთვის? მეოთხე, ერთად ყოფნის სურვილი. რამდენად ძლიერია თქვენში და მასში? ნახოთ აბა, ერთად ყოფნის სურვილი. ესე გავაკეთოთ ეს თქვენ და ესეც ის. ესე აქვე. და მეხუთე. რა ერთი წამით. რას მოგიტანთ მასთან დარჩენა? აი ესე. რას მოგიტანთ მასთან ყოფნა სამომავლოდ? რას მოგიტანთ? აი დაუშვათ მოისურვა ამ ადამიანმა თქვენთან სულ ყოფნა, ხო? აი რას მოგიტანთ? რამდენად ბედნიერად იგრძნობთ თავს მასთან? დავიწყოთ. პირველი, თქვენ და ის. ჯერ ერთი ძალიან ნელა მიმდინარეობს ეს ურთიერთობა, ძალიან ძალიან ზლოსნით, ასე ვთქვათ, რომ სიახლე არაფერი არ არის, საიმედო, არც მისი მხრიდან, არც თქვენი მხრიდან, მაგრამ თქვენ, აბა ვნახოთ, თქვენი სურვილი, თქვენი სურვილი, აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, თქვენი სურვილი, თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი იწყება. თითქოს რაღაცა ახლებურად უნდა დაინახოთ ამ ურთიერთობაში. ჯერ აქამდე თქვენ გეძინათ, აი ახლა უნდა დაინახოთ. შეიძლება უკვე დაინახეთ კიდევაც ახალი, რომელიც იცით რა იქნება, აი როგორც გამომაფხიზლებელი, როგორც აი შეგაჯანჯღარებთ, იცით, რაღაცას დაინახავთ თქვენ ამ ურთიერთობაში. აბა შევხედოთ ახლა რა არის ეს. აქვე შევეკითხები, აქვე ჩავეკითხები. კიდევ პირველ შეკითხვაზე ვარ. ეს არის თვითკონტროლი. ადამიანი, რომელიც უწევსებს თავის თავს თვითკონტროლს, რომ ამაზე ზედმეტი არ უნდა თქვა, რომ ამაზე ზედმეტი არ უნდა მოიმოქმედო. რაღაცა ჩარჩოებში ხართ მოქცეული. თითქოს საკუთარ თავს არ აძლევთ უფლებას, რომ რაღაცა თქვათ. თითქოს არ ამბობთ სიმართლეს, მაგრამ ამას ყველაფერს თქვენ ხედავთ და ამჩნევთ. Ну რაღაც ასეთ სიტუაციაში ხართ. გადავიდეთ მეორეზე. რას წარმოადგენს ის თქვენთვის? რას წარმოადგენს ის თქვენთვის? ტვირთი. ჩვეულებრივი. ეს არის ტვირთი, ენერგეტიკული ტვირთი, რომელიც გაცლით ენერგიას, რომელიც ბოლომდე გაცლით ენერგიას და თქვენ გზნობთ უკვე რას იცით, გამოფიტულობას, იმიტომ რომ თქვენ ისე და თქვენი საქმე გაქვთ და ახლა პლუს კიდევ ესეც გემატებათ ფიქრი, როგორ იქნება, რა იქნება, უამრავი კითხვის ნიშნები მასთან დაკავშირებით და ხანდახან იმასაც კი ფიქრობთ, ვინ არის საერთოდ, ვინ არის, რისთვის არის ჩემს ცხოვრებაში, ეკითხებით თქვენს თავს და აი ეს არის ზუსტად, აი ეს პასუხი არის ზუსტად ამაზე, რომ თქვენ ცხოვრებაში ეხლა არის პერიოდი, ეხლა გადიხართ ისეთ პერიოდს, როცა გამოფხიზლების პერიოდს გადიხართ, თქვენ რაღაცა უნდა დაინახოთ ამ ურთიერთობაში. Ара фактია, რომ ეს ურთიერთობა თქვენ ენერგიას გაცლით. პიროვნება, რომელიც თქვენს მანიპულაციას ახდენს, სერიოზულ მანიპულაციას ახდენს.
დათმობებზე მიდიხარ სულ, იმიტომ რომ სხვანაირად ვერც არ მოგიდგენია, თითქოს აი თავიდანვე ესე რომ დაიწყო, ესე გრძელდება. Რაღაცნაირად არაფრის შეცვლა თქვენ არ შეგიძლიათ. Კი, როგორ არა შეგიძლიათ, მაგრამ უბრალოდ არაფერს არ ცვლით. Მისი გერიდებათ ალბათ. მესამე თქვენ რას წარმოადგენთ მისთვის, ნახოთ. Თქვენ რას წარმოადგენთ მისთვის? Თქვენ ხართ ყველაფერი მისთვის, იცით? Თქვენ ხართ ყველაფერი და ის არაფერი არ არის თქვენთვის. Თქვენ ხართ მისთვის წყალიც, ჰაერიც, ენერგიაც, სიმშვიდეც, სიწყნარეც, წარმატებაც, სიძლიერეც. გესმით? Თქვენ ყველაფერი ხართ მისთვის. Თქვენ ხართ ენერგოდონორი ზოგადად. Და ის არაფერი არ არის. Აი როგორ გითხრათ? Აი ნამდვილი ენერგო ვამპირი. Ნამდვილი ენერგო ვამპირი. მეოთხე. Ერთად ყოფნის სურვილი. Რამდენად არის თქვენში, რამდენად ძლიერია თქვენში, თქვენთან და მასში. აბა ვნახოთ აგარი ორივე. თქვენთან ერთად ყოფნის სურვილი. ბეწვის ხიდზე გადიხართ. ბეწვის ხიდზე გასვლას გავს ეს თქვენი ერთად ყოფნა თქვენთვის, მაგალითად ესეა. ესე ჩანს. იმიტომ რომ თქვენთვის სიკეთის მომტანი არ არის ეს. Ну, რაღაცა ნაწილობრივ კი როგორ არა გრძნობები, ისა ესა, როცა გრძნობებია, პატიებაც დიდია, ხო, პატიების უნარიც, რომ ბევრი აბრამი აპატიო ადამიანს, მაგრამ როდემდე? ხო, ყველაფერს აქვს თავი საზღვარი, ხო? Აი თავზევით ძალა რო აღარ აქვს, აი ესეთი სიტუაცია, აი ნახეთ. თქვენთვის რამდენად თქვენ რას წარმოედი წამით? Რამდენად მნიშვნელოვანია, ხო, ერთად ყოფნის სურვილი. აი ერთად ყოფნის სურვილი, როგორც ასეთი თქვენ უკვე ცოტა არ იყოს დაიღალეთ და რაღაცა მომენტებში უკვე გრძნობთ, რომ აღარ გაქვთ. რომ გინდათ, რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. მითუმეტეს, რომ ძალიან ბევრი რაღაცა უსიამოვნო ინფორმაციები დაგიგროვდათ. Informațiile. Aba vnahot misi survili, tkven ta qopnis rogoria. Misi survili, ratkma unda, is ertoba amit. Is chveni vrat grznobs tavs, zalyan utrot, zalyan kargat, zalyan santot, zalyan datsulat, ratomats ara. Is tkven tan ase ikneba da ikneba, sanam tkven ara moiqebt khmas, sanam tkven ar gadadgavt nabits. Da mekhute vnahot, ras mogitant mastan darchena. Რას მოგიტანთ მასთან დარჩენა შევხედოთ. Ეს არის, იცით როგორი ურთიერთობა? Ეს არის ორი ურთიერთგამომრიცხავი ენერგიების შერწყმა. Წყალი და ცეცხლი. Ცეცხლი აშრობს წყალს, წყალი აქრობს ცეცხლს. Თქვენ დიდ ბუნებოვნად ითმენთ მის გამოხტომებს, მის საქცეს, იმიტომ რომ გრძნობა გაქვთ. Გიყვართ. Და გეცოდებათ. Და როცა გეცოდებათ, აქვე არის რა თქმა უნდა დიდი სიყვარულიც. გეცოდებათ, რომ რაღაცნაირად ის რომ მიატოვოთ, ის დაიღუპება, ფიქრობთ. Ну გეშინიათ, არ დაიღუპება, მაგრამ თქვენ არ დაიღუპოთ, აი ეს არის. გესმით? Თქვენ არ დაიღუპოთ, ამიტომ აი ესეც გაიაზრეთ. Იმას თავისი გზა არჩეული აქვს. ეს თქვენი ბრალი არ არის, ის ისეთი რომ არის. Მაგრამ თქვენს თავზე როი ფიქროთ, ეს უფრო კარგი იქნება თქვენთვის. იმიტომ რომ სამყაროს ამით ვერ გაახარებთ თქვენ. სამყაროს წინაშე თქვენ ქულებს ვერ დაიწერთ ასეთი თქვენი თავგამოდებით და თქვენი გმირობით, რომ ვიღაცა გადაარჩინოთ. არა ჩემოკარგო, ამითი თქვენ ვერავის ვერ გადაარჩენთ. თქვენ იფიქრეთ თქვენი თავის გადარჩენაზე. აქ ჩანს არწივი და გედი. გედი ქალური სიმბოლო, არწივი მტაცებელი მფრინველი. Როგორ ფიქრობთ თქვენ, მოახერხებთ მის გადასხვაფერებას, ან სწორგზაზე დაყენებას? Ვერა ჩემოკარგო, ვერა. ეს არის ორი განსხვავებული ენერგია, რა თქმა უნდა, მიზიდულობა არის დიდი, დიდი და ძალიან საშიშიც. ძალიან საშიში მიზიდულობა, რომ შეიძლება აი აქ სიმბოლურათაც კი ხატია, რომ შეიძლება გველმა თავისი შეჭამოს. ზუსტად თქვენ გჭამთ თქვენი არჩევანი. Ეს არის თქვენი არჩევანი და თქვენ განადგურებთ ეს თქვენი არჩევანი. Არავის არ დაუძალებია, ეს არის თქვენი არჩევანი. მოდით ახლა მე არ მინდა ასეთ ინფორმაციით დავასრულო ეს საუბარი.
მინდა რაღაცა საიმედო ინფორმაცია ამოვიდეს თქვენთვის, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს დასასრული, ხო? ყველაფერს, აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, ჩვენი მონდომებით. Როცა ჩვენ გავიაზრებთ, რა ხდება ჩვენს თავს, ხო? რამდენად ამღუპველია ეს ჩემთვის. Mă მოძრაობაში მოვალ, რომ გადავირჩინო თავის ბუნებრივია, ხო, თქვენც ასევე უნდა იყოთ. Იმიტომ რომ პიროვნება, რომელიც ჩანს აქ, როგორც ენერგოვამპირი, ტვირთი, რომელიც გიყენებთ, რომელიც ჩვენ ირად გრძნობს თავს თქვენთან და თქვენ ამ დროს ენერგია გადის თქვენგან, ხო, იხარჯება ენერგია, როდემდე, ხო, როდემდე. Აბა ვნახოთ, ვნახოთ თქვენი ბედნიერი მომავლისთვის და როს გაშლა, როგორც ჩათვალეთ tundat მეორე ნაწილი აი ამ საუბრის. Შევხედოთ თქვენი მომავალი მის გარეშე. თქვენი მომავალი მის გარეშე. Ჯერ ერთი მშვენიერია, მე პირადად გამეხარდა, მესამე პიროვნება გამოჩნდება. Მესამე პიროვნება, რომლის მხარესაც გადაინაცვლებს აი ეს თქვენი ამორჩეული, ეგრეთ წოდებული რომეო, ასე ვთქვათ, შეყვარებული. Da, წარმოიდგინეთ, რომ შემდეგ იმას ის გაუბედურდება, ხო? Ის გაუბედურდება ისე, როგორც თქვენ გრძნობთ თავს ამ პიროვნების ხელში. Ამიტომ თუ ასეთი რამე გამოჩნდა, რომ ეს ადამიანი გადაიხარა სხვის მხარეს, თქვენს უნდა გაგეხარდეთ პირიქით. Კარგად გამიგეთ. Ეს უნდა გაგეხარდეთ, იმიტომ რომ თქვენ უბრალოდ ჩამოქშორდებათ მშვიდობიანად. Რომ არა ეს შემთხვევა თქვენ ამ პიროვნებას ვერ მოიშორებდით სხვანაირად. მიხვდით, ხო? ასაც ვამბობ. Აბა ვნახოთ შემდეგ მის გარეშე თქვენ როგორ ხედავთ ტარო. Მის გარეშე თქვენ ხედავთ მშვიდად, დაწყნარებულად. მართალია გამოცდილება მიღებული და არც ისეთი ტკბილი გამოცდილება, მაგრამ ეს გადადის წარსულში და თქვენ ამ წარსულის გამოცდილებით ხართ გამდიდრებული, გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული უკვე. Vinaidan, სამომავლოდ უკვე დიდი სიბრძნე გაქვთ უკვე და დიდი გამოცდილება, თქვენ ასეთ შეცდომას აღარ დაუშვებთ. Ვნახოთ კიდევ შევეკითხოთ თქვენი მომავალი, როგორ ხედავს თქვენს მომავალს, თქვენს დაოჯახებას, თქვენს მეორე ნახევარს თუნდაც ნახოთ. დიდი სიხარული ჩანს. ამაში ხედეთ. ცეცხლის რაინდი. Არა, უბრალოდ ცეცხლის პაჟი. Ცეცხლის პაჟი, ნახეთ. Ამხელა მადლი გადმოდის, ამხელა სიხარული, ამხელა თავისუფლება. ღვთის მადლი უზარმაზარი, ნახეთ. ასეთი მომავალი გელოდება თქვენ შემოკარგო და რაღაც ელოდებით. Ნუ აჭიანურებთ აი ამ თქვენს, ასე ვთქვათ, ამ სტაგნაციურ მდგომარეობას, ნუ ღარწელავთ და დაასრულეთ ერთხელ და სამუდამოდ. Თუ თქვენ ერთ ვერ დაასრულებთ, მაშინ ის დაასრულებს, როგორ გითხარით უკვე, მესამე პიროვნება ჩნდება და იმ მესამე პიროვნებას, ასე ვთქვათ, იმ საცოდავის მიმართაც იქნება ეს როგორც ენერგოვამპირი, როგორც თქვენთან მიმართებაში იყო. Არა უშავს, გადაულოცეთ დიდი სიხარულით, არი ნერვიულოთ არაფერზე, ოღონდ თქვენ ჩამოიშოროთ თავიდან ეს პიროვნება. Აი ნახეთ, ასე ჩანს ეს ყველაფერი. Მოკლედ, აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ, აი. ხედავთ ხო? ამჩნევთ რა ცხადია. Так, да, а ეს თქვენი მომავალი შეგიძლია დასკრინოთ, შეინახოთ როგორც აი წინვალე სამყაროდან საჩუქარი და შეგიძლია ენდოთ ამ ინფორმაციას. ვიზედაც რა თქმა უნდა რეზონირდა თავიდან ბოლომდე. შეგიძლია ენდოთ ამ პროგრამას შეინახეთ, რომ იმუშაოს აი ამ ინფორმაციან თქვენთან მიმართებაში. ხმისმა ბედნიერად გამყოფოთ. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაბეთ. Ეს თქვენი დალაიქება ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის, ტაროს არხისთვის და ტაროსთვის, რა თქმა უნდა. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის სურვილთათვის, შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. Დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ. 599 577 343. Ეს არის ჩემი მობილურის ნომერი.
Minda gisurot jamtheluba, medinereba. Ormkhrivis siqvaruli, ertguleba, harmoniuli urtiertoba da iseti bedneri momavali khonodet, rogorits tkvens guls gaekhardeba. Momaval shekhvedramde.